მას მერე რაც ჩვენ ხელისუფლებაში მოვედი 2012 წლის ოქტომბერში ჩემს ტყავზე, იუსტიციელების ტყავზე, პროკურორების, პოლიციელების, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ჯარის გენშტაბის და ყველა ამ ადამიანის ჩვენს ტყავზე გადაიარა ნაციონალების მიერ გაფუჭებული საქმის გამოსწორება, როგორც სტრასბურგში, ასევე ჰააგაში. Ჩვენ გვახსოვს 2008 წელს, როდესაც ევროსაბჭოში საპარლამენტო ასამბლეამ გამოიტანა კენჭისყრისთვის რეზოლუციის პროექტი, სადაც ეწერა ფრაზა, რომ ვინმე სააკაშვილმა და მისმა არც თუ ისე პატარა დედამ კი არა, საქართველოს ჯარისკაცებმა დაიწყეს ომიო, აი ამ ფრაზას არ შეწინააღმდეგა არც დავით დარჩიაშვილი, არც გოკა გაბაშვილი, არც ჩიორე თაქთაქიშვილი, არც ეხლა ვითომ პროგრესული ტელევიზიიდან რო მოწყვრავს გიორგი თარგამაძე და მაშინ ნაცების დანიშნული ოპოზიცია იყო და მათ და არც გიორგი კანდელაკი და ასე შემდეგ და მათ ერთხმად კენჭი უყარეს და მხარი დაუჭირეს ამ ფრაზას, რომ თურმე ქართველი ჯარისკაცების მიერ ყოფილა აგვისტოს ომი დაწყება. პლუს ამას ემატებოდა ისიც, რომ სტრასბურგსა და ჰააგაში არავითარი მტკიცებულებები არ იყო მოგროვებული და ჩვენს ხელისუფლებას და ჩვენი ხელისუფლების პირობებში ასეულობით საჯარო მოხელეს, რომლებსაც დღეს მადლობას ვუხდი კიდევ ერთხელ, მოგვიწია ის, რომ გვემტკიცებინა სიმართლე, მარტივი სიმართლე, რომ ქართველები იყვნენ მსხვერპლი და არა თავდამსხმელები. მაშინ, როდესაც ისინი რეზოლუციებს უჭერდნენ მხარს საკუთარი ჯარის წინააღმდეგ და დღეს ამ ხუთმა ადამიანმა, რომლებიც ნაციონალების ლიდერები იყვნენ, უნდა გაგვცნენ პასუხი, რატომ ჩაიდინეს საკუთარი ჯარისა და სამშობლოს წინაშე ამგვარი დანაშაული, როდესაც ჩვენი ჯარი დაადანაშაულეს ომის დაწყებაში, რატომ არ აწარმოებდნენ კვალიფიციურად დავას სტრასბურგსა და ჰააგაში, სადაც ერთგანაც გავიმარჯვეთ ჩვენ და მეორეგანაც ჩვენი ხელისუფლებისა და მთავრობის ყოველდღიური შრომის შედეგად, და ასევე პასუხი უნდა გაგვცნენ, რატო არ აგროვებდნენ მტკიცებულებებს, რატო არ ჰქონდათ და დავკარგეთ თუ ამბობდნენ მაგალითად არაერთი ბრძანება, რომლითაც ჩვენ დავამტკიცებდით მარტივად, რომ ომი რუსეთმა დაიწყო. რატომ არ ჰქონდათ მტკიცებულებები ან შეგროვებული, ან განადგურებული, რატომ იყო. ეს ხომ აჩენს ლეგიტიმურ კითხვებს, რომ ისინი საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ მუშაობდნენ. ასევე, რატომ გაიტანეს ქვეყნიდან გორში ჩამოვარდნილი ისკანდერი, რომელიც ჩვენი ხელისუფლების დასაბრუნებელი გახდა, იმიტომ რომ რუსი სტრასბურგში, როდესაც საწინააღმდეგო მხარეს იდგა, დაგვცინოდა, რომ გორში ისკანდერი არ ჩამოვარდნილა, ეს ქართველების ფოტოშოპიაო. სად იყო ეს მტკიცებულებები? რატომ არ აწარმოეს დავა, რატომ დაადანაშაულეს საკუთარი ჯარი და სად იყვნენ მაშინ, როდესაც იყვნენ ხელისუფლებაში და ევალებოდა სიმართლისთვის ბრძოლა? მე მინდა ყველას მოგივეცოთ, რომ ეს სიმართლე დღეს დამტკიცებულია, რომ ჩვენს მომავალ თაობებს ხელში უჭირავთ სტრასბურგის გადაწყვეტილება, სადაც წერია, რომ დიახანც უხელიძე და სოფრომაძე და სხვები სამხედრო ტყვეები აწამეს და მოკლეს რუსებმა, რომ ოკუპაცია მიმდინარეა და ეს სიტყვაც კი სანატრელი იყო ნაცების დროს, რომ ვიღაცას საერთაშორისო დონეზე გამოეყენებინა სამართლებრივ დოკუმენტში, რომ აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი საქართველოა, რომ დევნილები უნდა დაბრუნდნენ და რომ ეთნიკური წმენდა განხორციელდა ქართველების. აი ჩვენ ეს ყველაფერი შევძელით, ყველას გილოცავთ, თუმცა სიფრთხილისკენ კიდევ ერთხელ ყველას მოუწოდებ, შევეცადოთ, რომ მაქსიმალურად ჩვენთვის, ჩვენი ხელისუფლებისთვის ჩვეული მოკრძალებით და სიდინჯით გავაგრძელოთ ამ თემებზე საუბარი, ვინაიდან ჰააგაში გამოძიება კი დასრულდა, მაგრამ სასამართლო პროცესები წინ არის. რა მნიშვნელობის არის შოუსკის კაპელი საქართველოსთვის? საქართველოს პრემიერ-მინისტრს ჩვენს ქვეყანას ჰქონდა უპრეცედენტო მნიშვნელობისა და ისტორიული, მე ვიტყოდი, ვიზიტი. მე მინდა მივულოცო ჩვენს ხალხს ეს წარმატება და ჩვენ ვიხილეთ პრემიერ-მინისტრის მეთაურობით და სხვა პირველი პირების მონაწილეობით, მეზობელი და მეგობარი ქვეყნების ევროკავშირის ფარგლებში ხელმოწერილი
ისტორიული მნიშვნელობის დოკუმენტი, რომელიც კიდევ უფრო მაღალ ხარისხში, რომელსაც ახავს საქართველოს გეოსტრატეგიული როლი და მნიშვნელობა, არამხოლოდ რეგიონებს შორის დამაკავშირებელი ფუნქციის სახით, არამედ როგორც ევროპული დიდი სივრცის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთამაშის როლი. ეს არის უდიდესი ამბავი ჩვენი ქვეყნისთვის და უნდა ერთმანეთს ასეთ ამბებს უფრო აქტიურად ვულოცავდეთ და არ იყოს დაკავებული მხოლოდ იმ ნეგატივზე საუბრით, რომელსაც იწვევს მაგალითად რომელიღაცა ერთი ჭირვეული, მაღალყოფილი, მაღალჩინოსანი პატიმარი დღეს რას მირთვევს, რას არ მირთვევს, იმკურნალებს თუ არა. ეს არის ის, რაც შექმნის ჩვენს ევროპულ მომავალს და კიდევ უფრო მეტად ევროპულ ზოგიერთ პროცესს დამოკიდებულს გახდის იმაზე, თუ როგორი იქნება საქართველოს პოზიცია. ეს ისტორიული ამბავია. საქართველოში კი მუდმივად იქნება ჩვენი ხელისუფლება, სანამ იქნება და იმედი მაქვს მომავალშიც, მშვიდობა, სტაბილურობა და ვიმუშავებთ იმაზე, თუ როგორ გავზარდოთ ჩვენი ქვეყნის როლი, როგორც გეოპოლიტიკურად, ასევე გეოსტრატეგიულად. ამაზე ვილაპარაკე წეღან და თავიდან თქვა? არა, კი ბატონო. მადლობა, მადლობა.